ამდე საფიქრალ ჩემ თავს როვანდო თავს თუ გავარ თმე მე ამას დარდო იქნებ შევცვალო ცხოვრების წესი ორშაბათიდან როგორ ცხოველთვის აღლი რომ ყავდეს მიხევდეს წინდა შხებოდე შვიცე და ვარჯიშობდე მე ჩქარებოდეს საქმეზე მინდა მეც რომ პარასკევს ველოდებოდე მინდა რომ ფლობდე ინგლისურს კარგა ფილმებს ციტრებით არ ვკითხულობდე და ამ ყველაფერს ვიზავდი ალბათ მაგრამ არ მაქვს, მაგრამ არ მაქვს დრო. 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 ჩემს პრობლემებს დრო და სამღარო სივრცეს მინდა გავზო მოხმელეთის სიგრძე მინდა გავიგო ვინ ვარ მე სხვისთვის ვინ ვარ საერთოდ რადომ დარისთვის მინდა გავიგო ვინ ვარ მე სხვისთვის ვინ ვარ საერთოდ რადომ დარისთვის რადომ დარისთვის